ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ თბილისშიც ასეთი დიდი სივრცეები ზოგადად ეს საზოგადოების თავშეყრის სივრცეები იყოს სადაც კითხვაც ესეთი ძალიან სახალისო მე მგონი არის რამდენიმე თუმცა არ ვიცი რა ეს გრანდიოზული მე მგონი ჯერ არა თუმცა მალე იქნება რა შეიძლება სასტუმრო სტამბას აქ ბიორნ სტენვერსის საჯარო ლექცია გამართა სახელწოდებით მუზეუმები და სასტუმროები რატომაც არა ლექციაზე თანამშრომლობის ურთიერთგავლენის გამოცდილების გაზიარების გამოწვევებისა და სამომავლო პერსპექტივების საკითხებზე იყო საუბარი I'm here to share knowledge with my colleagues. I'm here to share knowledge with my colleagues. ეს ლექცია ისევე როგორც ვორკშოპი ბევრ საინტერესო და მნიშვნელოვან საკითხს გააცნობს საქართველოს მუზეუმებისა და ასევე ჩვენი მეზობელი ქვეყნების აზერბაიჯანისა და სომხეთის მუზეუმების წარმომადგენლებს ახლა კი მოდი გავიგოთ რა ხდება მსოფლიოში ყველაზე აქტუალური და მნიშვნელოვანი დღეს